Წიწლის ბეგლარ ახალკაცი გუშინ საღამოს საათებში საკუთარი ბაღიდან გაიტაცეს. Ახალკაცის გატაცება ქართველი სამართალდამცველების კონტროლირებადი ტერიტორიიდან იმ დროს მოხდა, როდესაც შუახნის მამაკაცი ვაშლის ბაღიდან შეშის გამოტანას ცდილობდა. Გატაცებულის ოჯახის წევრებს საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლები ამ დრომდე არ დაკავშირებიან. Არსებული ინფორმაციით, ახალკაცი ოკუპანტებმა ცხინვალის წინასწარი დაკავების იზოლატორში უკვე გადაიყვანეს. Pasik, ახლობლები რომელიც ინფორმაცია მოგვაწოდეს და გადაყვანილი არის ცხინვალში პირდაპირ წაუყვანიათ. Ადრე აყავდათ ხოლმე ძვილეთის ბაზაზე, სამხედრო ბაზაზე. დვანელები დიასთან საუბრისას ამბობენ, რომ მათ ყოველდღიურად შიშის ქვეშ უხდებათ ცხოვრება. ხშირია შემთხვევები, როდესაც ოკუპანტები პირობით საზღვარს თავადვე არ ღვევენ და ბეგლარ ახალკაცის მსგავსად ადგილობრივები საკუთარი ბაღებიდან მიჰყავთ. მოგვიანებით კი მათ ჯარიმის გადახდის სანაცვლოდ ათავისუფლებენ. Თუ მდგომარეობაში ვიწევს ცხოვრება, აგერ მეზობელი თავის ნაკვეთიდან აიყვანეს. აიყვანეს ცხინვალში და წანჭიეს ჩვენთან ცხოვრება რა. 57 წლის მამაკაცის გატაცებასთან დაკავშირებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის ცხელი ხაზი უკვე ამოქმედდა. Პროცესში ჩართულია შინაგან საქმეთა სამინისტროს ანალიტიკური დეპარტამენტიც.